მოგესალმებით და მივესალმებით ტელემაყურებელს. მოგეხსენებათ, უმძიმესი კვირა არის და განსაკუთრებით დღევანდელი დღე, მაგრამ ერთის მხრივ ეს არის ტრაგედიის აღსავსე დღე და მეორეს მხრივ ეს არის სიამაყის დღე. აი ამ წუთას დავბრუნდი სწორედ შინდისიდან და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სამშობლოს დაცვა არის ამ ქვეყნად ყველაზე საპატიო ვალდებულება. მადლობა შინდისის გმირებს, მათ მიერ გაღებული სისხლი არის სწორედ ის უმნიშვნელოვანესი კონტრიბუცია, რაზეც დგას საქართველოს სახელმწიფოებრიობა მისი შენარჩუნებისთვის, მისი სიმტკიცისთვის. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდება გმირებს, დიდება საქართველოს და დიდება ქართულ ჯარს. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს თანამებრძოლს, ჩვენი პარტიის წევრს დაფუძნების დღიდან ვეფხია კასრაძეს, მე მინდა მას მოკითხვა შეუთვალო დღეს პირდაპირ ეთერში. მე ვიცი, რომ დღეს ის რომ გარეთ იყოს თავისუფლებაზე იქნებოდა აუცილებლად წარმოდგენილი შინდისში თავის შვილებთან ერთად, მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად, სადაც მუდმივად დადის ხოლმე აი ფორმით და აი მუდმივად არის ძალიან დიდი გულშემატკივარი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვის. ის არის ხუთი შვილის მამა, ის არის ღირსეული ქართველი, თანამებრძოლი, მთლიანად კასრაძეების ოჯახს აქვს, რა ვიცი, უდიდესი დანაკარგი ადამიანების შეწირული საქართველოს დაცვის საკითხში, ერგნეთში ცხოვრობს და ერგნეთში გადის, რო იცით, საოკუპაციო გამყოფი ხაზი და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მძიმე საცხოვრებელი პირობებია, მას არ დაუტოვებია თავისი სოფელი და ბოლომდე ცდილობდა ყოფილიყო იქ, სადაც ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს იცავდა. და კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, საქართველო თავდაცვით ომში იყო ყველა ომის დროს. საქართველო თავს იცავდა საკუთარ ტერიტორიაზე. ნებისმიერი სხვა ნარატივი არის ანტისახელმწიფოებრივი. ჩვენ ვიცავდით ჩვენ საზღვრებს, ჩვენ ვიცავდით ჩვენ ტერიტორიას და საქართველოს ტერიტორია და საქართველოს საზღვრები არის მდინარე ფსოუზე და როკის გვირაბთან. ლანა, თქვენ ახსენეთ, რომ იყავით შინდისში, დაბრუნდით იქიდან, იქ ასევე იმყოფებოდნენ ქართული ოცნების ხელისუფლების ლიდერები, მთავრობის პირველი პირები სხვადასხვა შტოდან. რა შეგიძლიათ თქვათ იმ გზავნილების გათვალისწინებით, რომელიც დღესაც ისმოდა, ხო, უკვე შინდისიდან ამჯერად, მათ შორის იყო კითხვები კობახიძესთან ეს მტრობის საკითხზე და მისი პასუხი იყო, რომ თქვენი მიზანიაო მედიას მიმართავდა, მიიღოთ ჰედლაინი რუსულ მედიაში, რომ მე ვაცხადებ რუსეთის ფედერაციამ მტერია და მოკლედ ვერ მიიღებთ ამასო, ხო? ესეთი იყო შეჯამება ამ ამბავის. როგორ ფიქრობთ, რატომ, აი რა არის თქვათ ამგვარი დამოკიდებულების და მიდგომის საფუძველი, რა მიზნები შეიძლება დაინახოს აქ საზოგადოებამ, რომელიც ისმენს ამ ყველაფერს, აი ზუსტად იმ მძიმე დღეებში, რომელიც თქვენ ახსენეთ. ძალიან მძიმეა ის მოცემულობა, რაც საქართველოში არსებობს. ძალიან მძიმეა ის მოცემულობა, რომ მწუხარებაც კი ვერ გვაერთიანებს. მესმის ნორმალური სახელმწიფო, სადაც არის და შემდგარი სახელმწიფო, ოპოზიცია და ხელისუფლება აბსოლუტურად უნდა იყვნენ ერთ ხაზზე, როდესაც საკითხი ეხება საქართველოს ეროვნული ინტერესების დაცვას. ეს არის საკითხები შინდისის ომის გმირები, საქართველოს ოკუპაცია, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. ეს საკითხები უნდა გვაერთიანებდეს, უნდა კი არ უნდა გვხლეჩდეს. ეს არის ზეპარტიული საკითხები და ამიტომ ნებისმიერი სხვა აი განხეთქილებების შემოტანა, ორაზროვნება, ომის საკითხებზე რაღაცა განსხვავებული აზრების გამოხატვა, განსხვავებული სტატუსების წერა. ეს არის ანტისახელმწიფოებრივი. ეს საქართველო არის ყველას ჩემიც, თქვენიც, ქართული ოცნების წარმომადგენლებისას, მათი შვილებისას და ამ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ და ჩვენი მტერი ყოველთვის თავის საქმეს აკეთებდა ამ ქვეყანაში ერთმანეთზე ქართველების გადაკიდებით და საქართველო ქართველების გარეშე სწორედ აი ამ ხაზებით ხდება. და ამიტომაც ყველაზე ნორმალური გამოსავალი ამ სიტუაციიდან, რა თქმა უნდა, არის წყობრი და სწორი პოლიტიკური ნაბიჯების გადადგმა. ქართული ოცნების მხარეს არის კვლავ ბურთი, მათ მოედანზეა. ისინი არიან უმრავლესობაში, ისინი წარმოადგენენ საქართველოს ხელისუფლებას. მათ თუ გაისიგრძეგანეს საბოლოოდ საქართველოს ეროვნული
ეროვნული ინტერესები რა არის, მთავარი პრიორიტეტები, ვინ არიან ნამდვილი მეგობრები, ნამდვილი მოკავშირეები ჩვენი ქვეყნის, რა თქმა უნდა, შეუძლიათ პოლიტიკური ნების გამოხატვის შემთხვევაში გადადგან სწორი ნაბიჯები, რაც იქნება სახელმწიფოებრივი. და ამიტომაც ვამბობთ, რომ თუნდაც ამ კვირაში, რომელიც უმძიმესი კვირაა ჩვენი ქვეყნისათვის, ხომ შეიძლება რომ არ კეთდებოდეს ის ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები, რა განცხადებებიც კეთდება. ეს არის კვირა, რომელიც უნდა გვაერთიანებდეს ხელისუფლებასაც, ოპოზიციასაც და ყველანი უნდა იყვნენ ერთ ხაზზე და ეს ერთი ხაზი არის ის, რომ საქართველო ყველა ომში იცავდა თავს, საქართველო თავდასხმით ომში არასდროს არ ყოფილა, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობას, როდესაც დასჭირდება დაცვა ცხადია, ყველანი უნდა ვიყოთ ჩვენი ქვეყნის დაცვის სამსახურში. სამშობლოს დაცვის ვალდებულება, ეს არის კონსტიტუციური ვალდებულება და ამის გარდა ეს არის ყველაზე დიდი და საპატიო მოქალაქეობრივი ვალდებულება და დიდება გმირებს. ამის იქით დღეს განცხადებული ნებისმიერი ხასიათის განცხადებები, რაც რაღაც პოლიტიკური ინსინუაციების მატარებელია, არის დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისათვის და საბოლოოდ უნდა შევჯერდეთ იმაზე, რომ ამ ქვეყანაში ვაკეთოთ ისეთი პოლიტიკა, რომელიც იქნება სახელმწიფოებრივი. გამაერთიანებელი და არა დამხლეჩავი და ის რაც აწყობს ჩვენს მტერს. ლანა, დღეს კომენტარების ერთი ნაწილი ასევე კულტურის სფეროსაც ეხებოდა, შესაძლოა იცნობთ ამ განცხადებებს და ალბათ ადევნებთ კიდეც ხო სოციალურ ქსელში ამ კონკრეტულ საკითხზე გამოხმაურებებს, იყო რამდენიმე განმარტება, რაც მიუთითებს იმაზე, რომ გარკვეულწილად ზოგიერთი წარმომადგენელი დანამდვილებით არის სამიზნე. თქვენი კოლეგები ხშირად საუბრობენ იმის შესახებ, რომ აი ბოლო პერიოდის განმავლობაში აი რუსოფობიის საკითხზე, როდესაც კეთდება განცხადებები, ის კამპანიური ხასიათისაა. აი რა მიზანს შესაძლოა ისახავდეს თქვენი დაკვირვებით ეს ამბავი კონკრეტულად და აი აქ რას ხედავთ, თქვათ გამოსავლათ იმ კუთხით, რომ რა უნდა იყოს საზოგადოების რეაქცია და პასუხი ამ ყველაფერთან დაკავშირებით? საზოგადოების რეაქცია უნდა იყოს ყოველთვის სახელმწიფოებრივი, საზოგადოების რეაქცია უნდა იყოს ის, რომ თავიანთი აზროვნებით ისინი ემსახურებოდნენ საკუთარ ქვეყანას, კულტურის სფეროს წარმომადგენლები, თავისუფალი პროფესიის წარმომადგენლები, ადამიანების გამოხატვის თავისუფლება, რა თქმა უნდა, ეს არის კონსტიტუციური უფლება, ხელოვანები უნდა იყვნენ თავისუფლები, ახლა ის ხელოვანები, რომლებიც სამიზნე ყავს ახლა ქართულ ოცნებას, ყოველთვის ასრულებდნენ თავის საქმეს და თავის საქმეს აკეთებდნენ ღირსეულად საქართველოს ეროვნული ინტერესების სამსახურში. ამიტომ შეეშვან რაღაც ისრების გადატანას სხვადასხვა მიმართულებით, თავარი არის ჩვენს ქვეყანაში კეთდებოდეს ისეთი პოლიტიკა, რომელიც იქნება სახელმწიფოებრივი და სახელმწიფოებრივი პოლიტიკა ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ჰქონდეს ურთიერთობა და სტრატეგიული პარტნიორობები თავის მთავარ მეგობრებთან, მთავარ მოკავშირეებთან, თუნდაც იმ ქვეყნებთან, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს განსაკუთრებით ბოლო ათწლეულების განმავლობაში, ჩვენი ქვეყნის კულტურული იდენტობის გადასარჩენად, ჩვენი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დასაცავად. მეტი ევროპა უნდა იყოს საქართველოში, რა თქმა უნდა, მეტი დახმარება უნდა იყოს იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში ისმოდეს თავისუფალი აზრი. ამიტომაც საჭირო არის, რომ აღდგეს სტრატეგიული პარტნიორობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან, აღდგეს სტრატეგიული პარტნიორობა დიდ ბრიტანეთთან, ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან, რაც მეტი ევროპა იქნება საქართველოში, უფრო მეტად იქნება საქართველოში შესაძლებლობები იმისა, რომ მოხდეს ჩვენი ქვეყნის ყველა სფეროს წარმომადგენლების რეალიზება, როგორც პიროვნული რეალიზება, ასევე პროფესიული რეალიზება და ამიტომაც ეს ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც არიან თავისუფალი პროფესიების ადამიანები და განსაკუთრებით ეს არ მოსწონს ქართულოსებას, იმიტომ რომ მათ აიმაღლეს ხმა, გამოვიდნენ აქციებში, ჩაერთვნენ პროტესტი, ხმამაღლა გამოხატეს და ეს ნორმალურია, ეს კონსტიტუციის ფარგლებშია, ეს მათი გამოხატვის ფარგლებშია, ეს ვალდებულებაა, რომ ამ ქვეყანაში ყველას პროფესიის წარმომადგენლებს როგორც შეუძლია ისე დაიცვან თავისი აზრი, თავისი პრიორიტეტი და ეს პრიორიტეტი, როდესაც ემთხვევა ჩვენი ქვეყნის გაცხადებულ კურსს და გაცხადებულ ეროვნულ ინტერესს, რაც არის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია, რა თქმა უნდა, ეს არის ღირსეული ნაბიჯი, ეს არის სახელმწიფოებრივი ნაბიჯი და
დიახ. კი ბატონო, დაასრულეთ და ალე კოელისაშვილზე მინდა კითხოთ, ალბათ ნახავდით მამუკა მდინარაძის განცხადებას, ხო, რომელიც ამბობს, რომ არ უნდა საკითხზე კომენტარის გაკეთება, ეს შეეხებოდა საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიშს, რომლის მიხედვითაც ინფორმაციითაც ალე კოელისაშვილის ქმედებაში ტერორისტული მიზანი არ იკვეთება და ამაზე დღეს მამუკა მდინარაძე ამბობდა, რომ არ უნდა კომენტარის გაკეთება ამ ადამიანს პირადად მევყავა რამოჩემებული და რატომღაც გონია, რომ მისი დანაშაული ჩემი ინსპირირებულია. რა შეგიძლიათ თქვათ ამაზე? ესე დღევანდელი განცხადებისთვის არ მომისმენია, მაგრამ რასაც ახლა თქვენგან ვისმენ, ფიცის მწამს და ბოლო მაკვირვებს რაღაც აი ამ ანდაზას მახსენებს, იმიტომ რომ ალე კოელისაშვილი დააკავეს თუ არა, სანამ სასამართლო განხილვები დაიწყებოდა ქართული ოცნების წარმომადგენლების მიერ პირდაპირ მაღალი ტრიბუნებიდან ის შერაცხულ იქნა ტერორისტად. ანუ სასამართლოს დაასწრეს და ეს ერთის მხრივ იყო რაღაცა გზავნილი სასამართლოსადმი რომ მისი ქმედების თუ ჯერ ქმედებას დასამტკიცებელია, რა თქმა უნდა, კვალიფიკაცია თვითონვე გააკეთეს იმ პირებმა, მაღალი თანამდებობის პირებმა, რომლებსაც რაღაც სამართლებრივ დეტალებში ჩასვლა საერთოდ არ შეიძლებოდა თუნდაც იმიტომ, რომ ეს სასამართლოსადმი თავიანთი ნების თუ სურვილის თავს მოხებებადაც და ზემოქმედებადაც განიხილება. ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ ალეკოს ქმედებაში თუ ეს ქმედება დადასტურდა, რა თქმა უნდა, ქმედების დადასტურება უნდა შეძლოს აუცილებლად ბრალდების მხარემ. რაც გინდა დაუშვათ ადამიანმა თქვას, რომ კონკრეტული ქმედება ჩადენილი აქვს და ეხლა კონკრეტულ ადამიანს შეიძლება აიძულო ნებისმიერი სახის ქმედება მან აიღოს თავის თავზე თუ არსებობს რაღაცა საფრთხე სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ბრალდების მტკიცების ტვირთი ყოველთვის არის ბრალდების მხარეს და რაღაც გამართული ბრალდება ჩვენ ვერცერთ სასამართლო პროცესზე ვერ ვნახეთ ალეკოს მიმართ და საერთოდ ეხლა ტერორისტული მოტივი ამ შემთხვევაში არის აბსოლუტურად გამორიცხული და საერთოდ თქვენ თუ დაესწრებით სასამართლო პროცესებს და თუ აი დამკვირვებელი იქნებით იმ პროცესის რაც ხდება სხვადასხვა საქმეზე, მიხვდებით რომ პოლიტიკური მდგენელია ამ საქმეში და აბსოლუტურად შორს არის სამართლებრივი საკითხების განხილვისგან და ბრალდების მხარის ბრალდება აი დაუსაბუთებელია თავიდან ბოლომდე. ამიტომაც არის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე.